მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასე თემაზე. რას მოგიტანთ გაზაფხულის დარჩენილი თვეები? რას მოგიტანთ გაზაფხულის დარჩენილი თვეები და დარჩენილი დღეები? ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ, როგორ ხედავს ტარო თქვენს აი ამ სიტუაციას, ეხლანდელ სიტუაციას და როგორ დაინახავს თქვენს მომავალს გაზაფხულის ბოლომდე. რა სიტუაციები და რა ამბები მოდის თქვენს ცხოვრებაში? აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. მიმდინარეობს საჯარო გაშლა და რა თქმა უნდა გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყოველ თქვენ თაგანზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. ამდენადაც ეს არის საჯარო. ესე იგი, რას მოგიტანთ გაზაფხულის დარჩენილი დღეები, გაზაფხულის ბოლომდე რა მოხდება მნიშვნელოვანი თქვენს ცხოვრებაში? რას ელოდებით? აბა ვნახოთ, რას ელოდებით და რასაც ელოდებით. აი, გამოვარდა კიდევაც ეს და ეს და ეს. სამი კარტი ამოვიდა. შეცდომით, აჩეხვის დროს ამოვარდა სამი კარტი. პირველი, ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა გამოჩნდა აქ. ნუ ყოველ შემთხვევაში თქვენი ურთიერთობა კონკრეტულ ადამიანთან. შეიძლება ეს არ იყოს ისეთი საცეყვარულო ურთიერთობა, მაგრამ აი ჩანს თქვენს ცხოვრებაში ადამიანი, რომელიც გაფიქრებთ, რომელთანაც ხართ მჭიდრო კავშირში სულიერად. მასე ფიქრობთ. არის ექვსიანი ციფრი. მატერიალური მხარდაჭერა. მხარდაჭერა პლანეტა დედამიწიდან. ეს არის უფრო იცით რა არის, აი სიყვარულით სავსე ადამიანი, ორი ადამიანი. ბედნიერებით გაცისკროვნებული. მათ გონიათ, რომ რაც არ უნდა მოხდეს, მათ არ შეეხებათ. ნახოთ აბა შემდეგი არკანი, ეს არის არაფერი. სიტუაცია, როცა თქვენზეა დამოკიდებული, თუ როგორ წარმართავთ ამ სიტუაციას. თქვენი ყოველი გადადგმული ნაბიჯი განსაზღვრავს თქვენს ბედს, თქვენს მომავალ ბედს. აქვე არის გამაფრთხილებელი არკანი, რომელიც გაფრთხილებთ თქვენ. კარმული არკანი ამოვიდა, რომელიც გაფრთხილებთ და თიც გიქნევთ, რომ შეცდომის დრო არ არის, რომ ეხლა თქვენ რაღაცას ისე ვერ აკეთებთ, როგორც თქვენთვის არის საჭირო. აბა ვნახოთ, როგორ იმყოფებით თქვენი მდგომარეობა ამ სიტუაციაში. აბა ვნახოთ თქვენი მდგომარეობა ამ სიტუაციაში. ისევ ამოვიდა აი ეს არკანი. აქ არის ზედმეტობა ენერგიების, ყველანაირად, ყველა მიმართულებით. შვიდივე ენერგეტიკული არხიდან ენერგიების სიუხვე. არდა შეგახსენებთ, რომ სამყაროს უყვარს ზომიერება, ხო? აქ არის ორი ენერგეტიკული არხის, ძირითადად ორი ენერგეტიკული არხის შერწყმა. ცეცხლოვანი და წყლის ენერგიების შერწყმა. წყალი ცეცხლს აქროს, ცეცხლი წყალს აშრობს. ნუ წარმოიდგინეთ, როგორი ურთიერთობა უნდა იყოს ეს, ხო? როგორი ურთიერთობა. რა თქმა უნდა, ხიფათის შემცველი. ხიფათის, ნუ როგორ ახლა? არ იქნება მთლად ტკბილი. ეს იქნება კონფლიქტები, ეს იქნება შელაპარაკება, იქნება დაშორება და ისევ შერიგება. რთული ურთიერთობა ჩანს. და აქვე კარმული არკანი გაფრთხილებთ, რომ გადასახედია ეს ურთიერთობა და რომ რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, ეს არის განსაცდელი და რომ თქვენ გადიხართ რაღაც გაკვეთილს, ცხოვრებისეულ გაკვეთილს და თქვენ აქედან უნდა გამოიტანოთ რაღაცა, გამოცდილებას მიიღებთ, მოკლედ, აი ამ ურთიერთობიდან. აბა ვნახოთ,
რა გაკვეთილია ის, რაც თქვენთვის არის. აბა ვნახოთ, რა გაკვეთილია ის. შემოქმედით, თქვენ გიმზადებთ რაღაც კარგ გაკვეთილს, ეს არის ძვირფასი. სიბრძნეს შეიძენთ თქვენ ამ გამოცდილებიდან, თქვენ დაინახავთ რაღაც ახლებურად ბევრ რამეს, ადამიანურ თვისებებს, რომელიც აქამდე არ დაგინახავთ. აბა ვნახოთ, ტკივილიანი ურთიერთობა. სულიერ ტკივილზე მაქვს საუბარი. თქვენ შეხვდებით ასეთ ურთიერთობას, რომელიც აი გულის ტკივილი იქნება, სულის ტკივილი იქნება, ფიქრი იქნება და დაფიქრება იქნება, გადაფასებები იქნება, რომელიც იძულებული გახდებით თქვენ, რომ მოახდინოთ ეს გადაფასებები თქვენ ცხოვრებაში. დაფიქრდებით ყოველ შემთხვევაში, დაგაფიქრებთ ეს შემთხვევა, ეს ამბავი. და აბა ვნახოთ, ესე იგი, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, ხო, აი ასეთნაირად ჩანს. და აბა ვნახოთ, ოშოძენტაროს როგორ მოსწონს, უბრალოდ სამყაროს როგორ მოსწონს ეს ურთიერთობა. ეს არის დაბრკოლებებით სავსე ურთიერთობა. უბრალოდ იცით რა არის? თქვენ გიყვართ ცეცხლთან თამაში და მიიღეთ ეს. თქვენ ეთამაშებით ცეცხლს, ეთამაშებით ცხოვრებას, ეთამაშებით საინტერესო მომენტებს, საინტერესოა ნამდვილად. თუ თქვენ არ დაზიანდებით, თუ თქვენ მშვიდობიანად გამოხვალთ აქედან, თუ თქვენ არ დაზარალდებით ფინანსურად, ფიზიკურად, სულიერად, ხო? და თქვენ თუ მიიღებთ აი ამ გაკვეთილიდან მხოლოდ სასარგებლო რაღაცეებს. აბა ვნახოთ, მოგზაურობა, ალისას მოგზაურობა, მოკლედ ალისას მოგზაურობა, როგორ ქვია, უცნაურ ქვეყანაშიო თუ რაღაცა, ესე ჩემ ბავშვობაში იყო ესეთი წიგნი, ჯადოსნურ ქვეყანაში მგონი, ხო, ალისას მოგზაურობა ჯადოსნურ ქვეყანაში. აი ზუსტად აი ესეთი მოგზაურობა გიყვართ თქვენ და ესე მოგზაურობთ ჯადოსნურ ქვეყანაში. ხო, ეს იქნება სტრესული მოგზაურობა ცხოვრების გზაზე, სტრესული, როიტყვიან ბეწვის გზაზე გავლა, ბეწვის გზაზე გავლის ტოლფასი. მაგრამ თქვენ თითქოს გახალისებთ. აი ასეთი ცხოვრებით თქვენ საინტერესოდ მიგაჩნიათ, აი ეს ყოველი დღე, თქვენი ყოველი დღე არის ცხოვრება და არა არსებობა. ხომ გესმით? არიან ადამიანები, რომლებიც არსებობენ, მაგრამ თქვენ ცხოვრებით ცხოვრობთ. ვნახოთ აბა, გაზაფხულის ბოლომდე კიდევ დარჩა დღეები, ხო? აბა რა გითხრათ, გაზაფხულის ბოლომდე თქვენ უკვე მოგიწევთ დაფიქრება, აქ ჩანს თქვენი მდგომარეობა, ფიქრიანი. როგორც ეტყობა, უკვე აცნობიერებთ ამ სიტუაციას, თქვენს ეხლანდელ სიტუაციას, რომელიც არის ერთგვარი ძვირფასი გაკვეთილი. რაც უფრო მეც გადავიხდით გაკვეთილში, უფრო ძვირფასია ის გაკვეთილი, ხო ესია? ესე აფასებენ რეპეტიტორები თავიანთ ლექციებს, თავიანთ სწავლებას. რაც უფრო ძვირი ღირს გაკვეთილი, უფრო ძვირფასი და უფრო გამოსაყენებელია. თქვენც ძალიან ძვირს იხდით ამ თქვენს ცხოვრებისეულ გაკვეთილში. ეს არის სულიერი ტკივილი. სულიერი ტკივილი კი მოგეხსენებათ, თუ დიდხანს გაგრძელდება, შეიძლება ფიზიკურ სხეულსაც გადაედოს და იქ განვითარდება უკვე ფარისებრი ჯირკვლის პრობლემები, გულის პრობლემები, ნევროზები. ასე რომ არ გინდათ შემოკარგო, დროულად გადით ისეთი ურთიერთობიდან, ისეთი სიტუაციიდან, რომელიც იძულებულს ხდით, რომ დაისტრესოთ, იძულებულს ხდით, რომ ინერვიულოთ, დეპრესიაში ჩავარდეთ. რატომ? რისი ან ვისი გულისთვის? იფიქრეთ მხოლოდ საკუთარ თავზე, საკუთარ თავის ჯანმრთელობაზე და საკუთარ თავის კეთილდღეობაზე. თუ სიტუაცია თქვენ გაწვალებთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს არ არის თქვენი სიტუაცია, ეს არ არის თქვენი გზა და თქვენ აცდენილი ხართ გზიდან. ხომ გესმით? ამიტომ მოძებნეთ სხვა გზა,
სხვა ალტერნატივა, ასეთი უამრავი ვარიანტები არსებობს ცხოვრებაში. უამრავი. რო ამბობენ, რომ დაწერილია ბედისწერითო. ბედისწერა გვთავაზობს ჩვენ, გვთავაზობს მრავალ ვარიანტს. სხვადასხვა ვარიანტებს. ერთ მარ გაგიმართლათ, მეორეზე გადადით, მეორე არ გაგიმართლებთ, მესამეზე გადადით. სადეთ? და აუცილებლად მონახავთ თქვენს გზას. ეხლა ვნახოთ ჩვენ, ესე იგი თქვენი ფიქრიანი სიტუაცია ჩანს თვის ბოლომდე. თქვენ როგორც ეთყობა აცნობიერებთ ამ ყველაფერს, რა სიტუაციაშიც იმყოფებით და რა აი ახლო წარსული და ახლანდელი დღეები, რა დღეებსაც გადიხართ. ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. რა იქნება გაზაფხულის ბოლომდე, აი ამ დარჩენილ დღეებში? რას გთავაზობთ? აბა ნახოთ. აი ნახეთ. გაგება. ანუ აქ ჩანს, რომ თქვენ გაცნობიერებთ ძალიან კარგად სიტუაციას, აანალიზებთ სიტუაციას და გაზაფხულის ბოლოს როგორ ხედავს? გაზაფხულის ბოლოს როგორ ხედავს ჩემო კარგო? აქ ჩანს, ნუ ამან არ შეგაშინოთ. წუხარება, უბრალოდ აზრიანი ადამიანი, რომელიც მიხვდა, რომ ნუ რაც გააკეთა, რა ნაბიჯიც გადადგა იმ ნაბიჯმა, ნუ კარგი არაფერი არ მოუტანა. მაგრამ არის გამოსავალი, ძალიან კარგი გამოსავალი, ძალიან კარგი გამოსავალი. აქეთ არა, აქეთ არა და ნახეთ, შუაში არის გამოსავალი და ეს ადამიანი ვერ ხედავს ამას. მიიხედეთ უკან, გამოსავალი ყოველთვის არის. სანამ ადამიანი ცოცხალია, გამოსავალი ყოველთვის არის. სამყარო რისთვის გვაძლევს გონებას, აზროვნებას? რისთვის? იმისათვის, რომ ვიაზროვნოთ, ვიფიქროთ, სწორი გზები მოვნახოთ, სწორ გზაზე ვიაროთ, ხო? აბა ვნახოთ, ეს გზა სადამდე მიდის? საით მიგიყვანთ? აბა, და ამოვიდა კიდევაც მშვენიერი, ძალიან ძალიან კარგი ინფორმაცია. ამოვიდა სამყაროს საჩუქარი, ასე ვთქვათ, სამყაროს მადლი გადმოდის თქვენზე. რაც მოხდა წარსულში, რჩება ყველაფერი თქვენ ზურგს უკან, რჩება ყველაფერი და ღვთის მადლი გადმოდის თქვენზე. ნახეთ, ლოტოსის ყვავილები, თქვენი ფიქრი. ოღონდაც ერთ რამეს გირჩევთ, რომ წარსულზე აღარი ფიქროთ, ხო? რაც მოხდა, წარსულს გაატანეთ. გადადგით ნაბიჯები ღიმილით, პოზიტიურად, იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ ძალიან კარგი დღეები. 3 ციფრი 3 რაღაცა ახალი იწყება. როგორც აი ნიადაგში თესლს რო ჩავაგდებთ და რომ ამოდის მცენარეები და თანდათანობით რო ხედავთ ამ ყლორტებს და ყვავილებს, ხო? რაღაც აი ისეთი რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება უკვე დაწყებულიც არის. ანუ ერთი რაღაცა არ დაგვავიწყდეს. რაც მთავრდება, იქვე იწყება ახალიც, ხო? თავარია, რომ თქვენ იყოთ რწმენით და იმედიანად განწყობილი. სანამ ცოცხლები ვართ, არასოდეს არ არის გვიან, რომ დავიწყოთ ახალი ცხოვრება. ბედნიერება და ცხოვრების სადავეები ჩვენს ხელშია და ჩვენზეა დამოკიდებული, როგორ გამოვიყენებთ ამ საშუალებებს, რაც ღმერთმა და სამყარომ გვიბოძა. ღმერთი და სამყარო ერთია, ხო? რაც ღმერთმა გვიბოძა. ასე რომ გამოიყენეთ ეს თქვენი შესაძლებლობები, თქვენი სადავეები, თქვენს ხელთ არის თქვენი ბედნიერება. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორიც, მძღოლიც და კაპიტანიც და რა ვიცი, უმინდათ გენერალიც. თქვენ თვითონ უნდა მართოთ თქვენი ცხოვრება. რაც უფრო ჭკვიანურად მართავს ადამიანი თავის ცხოვრებას, მით უფრო ჭკვიანია, ხო? მით უფრო კარგად აზროვნებს მისი გონება. და ამიტომ თქვენს ხელთ არის თქვენი გონება. აი ამ გამოცდილებებზე თქვენ ისწავლეთ უკვე რაღაც და გამოიტანეთ აქედან სათქვენოთ რაღაცა სასარგებლო და გამოიყენეთ ეს როგორც იარაღი, როგორც საშუალება, რომელიც დაგეხმარებათ თქვენს აი ამ ცხოვრებაში ჭკვიანურად ნაბიჯების გადადგმაში. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და ვისაუბრეთ გაზაფხულის ბოლომდე როგორ იქნება, რა მოგელით, ხო? გაზაფხულის ბოლომდე კიდევ დარჩა დღეები. და რა მოგელით, როგორი იქნება გაზაფხულის დარჩენილი თვეები და დარჩენილი დღეები? უბრალოდ დარჩენილი თვე. Ну, დარჩა
აპრილი მთავრდება ახლა და მაისი, ხო? ხო, ესე იგი გაზაფხულის ბოლომდე რა დღეები მოგელით და რეები რა სიტუაციები მოგელით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ. ეს მოწონება და ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. და ზოგადად მადლიერება ისწავლეთ, ხო? მადლიერება ეს არის ღვთიური გრძნობა, რომელიც სამყარო ჩაუდო ადამიანს და ნუ დავივიწყებთ მადლიერების გამოხატვას ნებისმიერ სიტუაციაში, რა სიკეთეც მოდის თქვენთან. გადაიხდით მადლობა. მადლობა, აღავლინეთ მადლობა სამყაროს და ღმერთის წინაშე. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოესურვება, ვიდეოს ქვემოთ წერია აპლიკაციები, ტელეფონის ნომერი, ყველაფერი, რაც საჭიროა, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ასე რომ, კეთილი სურვილებით დაგლოცავთ, ბედნიერი დღეები ქონოდეთ და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.